ჰაერის ტემპერატურის მატებასთან ერთად ტყის ხანძრების რისკი იზრდება. სწორედ ამიტომ ეროვნული სატყეო სააგენტო მოსახლეობას კიდევ ერთხელ მოუწოდებს სახელმწიფო ტყის ტერიტორიაზე გადაადგილებისას განსაკუთრებული სიფრთხილე გამოიჩინონ და დაიცვან სახანძრო უსაფრთხოების წესები. ხანძრის გამომწვევი ძირითადი მიზეზი უმეტეს შემთხვევაში მოსახლეობის დაუდევრობაა. პრევენციის მიზნით ქვეყნის მასშტაბით ხანძარსაშიშ და ტურისტულად დატვირთულ ტერიტორიებზე განთავსებულია საინფორმაციო გამაფრთხილებელი ნიშნები. კლიმატის ცვლილების ფონზე ტყის ხანძრები როგორც მსოფლიოში, ასევე საქართველოში საკმაოდ დიდ გამოწვევას წარმოადგენს. თუ გავაანალიზებთ გასული 10 წლის მონაცემებს, საქართველოში ტყის მასივის დაახლოებით 6500 ჰექტარამდე ფართობი დაიწვა, რაც უნდა აღინიშნოს, რომ საკმაოდ საგანგაშო ციფრია. მაღალი ტემპერატურების ფონზე, უნალექო დღეების ფონზე იზრდება რისკი ტყეში ხანძრების გაჩენის, შესაბამისად ეროვნული სატყეო სააგენტოს შესაბამისი თანამშრომლები მუდმივ რეჟიმში ახორციელებენ პატრულირებას და ვიზიტორებს, ტყეში სტუმრებს უზიარებენ ინფორმაციას ქცევის წესების შესახებ, რათა მინიმუმამდე იქნას დაყვანილი ხანძრის გაჩენის რისკი.